გარემოზაცვე სოფლის მეურნეობის სამინისტრო აქტიურად მუშაობს იმისთვის, რომ ჩვენ ავკრძალოთ ის პლასტიკის კონკრეტული პროდუქცია, რომელსაც ყოველდღიურად ვიყენებთ სურსათის და კვების დროს და რა თქმა უნდა ამ მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაო გავწიეთ. ჩვენ გვქონდა დღეს ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა, ძალიან კონსტრუქციული შეხვედრა, რომელმაც საშუალება მოგცვა, რომ ჩვენ ფაქტობრივად შევთანხმებულიყავით იმ ძირეულ საკითხებზე, რომელიც შეეხება მომდევნო წლიდან გარკვეული ტიპის პლასტიკის პროდუქციის ბაზარზე განთავსების, იმპორტის აკრძალვას და ასევე გამოყენების აკრძალვას. მე მინდა მადლობა გადაუხადო ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს ასეთი კონსტრუქციული თანამშრომლობისთვის და აი იმ ძირეულ საკითხებთან დაკავშირებით შეთანხმებისთვის. ბუნებრივია, გარემოზაცვე სოფლის მეურნეობის სამინისტრო აქტიურად გააგრძელებს შემდგომ პერიოდშიც მუშაობას იმაზე, რომ ჩვენ მაქსიმალურად შევძლოთ და ერთის მხრივ დავიცვათ ადამიანის ჯანმრთელობა. ჩვენთვის ეს არის მთავარი ამოცანა, რომ შევამციროთ პლასტიკის მოხმარება ყოველდღიურ ცხოვრებაში და დავიცვათ ადამიანის ჯანმრთელობა და ბუნებრივია გაუფრთხილდეთ ასევე ჩვენ საცხოვრებელ გარემოს. დღევანდელი შეხვედრა, ისევე როგორც სხვა დანარჩენი, შედეგიანად დასრულდა. ჩვენ შევჯერდით საბოლოო ვადებზე, რომ ისე რომ არც ბიზნესი დაზარალდეს და სახელმწიფოსთვისაც მისაღები იყოს ეს რეგულაციები. ჩვენ ყველა შევთანხმდით იმაზე, რომ რა თქმა უნდა ის რაც ჯანმრთელობისთვის მავნეა, არც ბიზნესისთვის არის ხელსაყრელი. შევჯერდით, რომ გონივრულ ვადაში ჩავეტევით იმ არსებულ ნაშთებზე, რაც გვაქვს ამ ეტაპისთვის და რასაც მოვასწრებთ იანვარში იმპორტს. შევჯერდით, რომ დაუზიანებლად და უმტკივნეულოდ გავწვევთ ამ ყველა ნაშთს და ვთვლი, რომ ადგილობრივი წარმოებისთვისაც რაღაცა ეტაპები და რაღაცა ნაბიჯები გადადგმული იქნება, რომ ჩვენ ქვეყანაში წარმოებული ქაღალდის პროდუქცია და ალტერნატიული პროდუქციას მივაწვდით ჩვენ მომხმარებლებს.